მაგრამ ამდენი ლოდინი დავიღუპეთ ხასურ ფონდი მოგდით ბავშვები სიცხიანი იყავს რა ქნა მესმის გენაცვალეთ მე თუ თქვენს ადგილას ალბათ ესე ვიქნები ბაზიო мама ჩემს გამოუშვა ჩემ ძმას არა მამაშვილ როგავებს დე ფაქტო ხელისუფლება ედავება ორი მიმართულებით ერთი არის ეგრეთ წოდებული საზღვრის უკანონო კვეთის ბრალდება და მეორე პაატა როგავას შვილს ედავება ძალის გამოყენებას დაკავების პროცესში მათი თქმით პაატა როგავამ გამოიყენა ძალა და ფიზიკური შეუნაწყობა მიაყენა რუსეთის საოკუპაციო ძალების წარმომადგენელს მათი განცხადებით დე ფაქტო ხელისუფლებამ წინასწარი ეგრეთ წოდებული წინასწარი ორთვიანი პატიმრობა შეუფარდა მათივე მტკიცებით მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა როგავების ჯანმრთელობის მდგომარეობა არის ნორმალური და ისინი იმყოფებიან სოხუმში ეგრეთ წოდებული წინასწარი დაკავების იზოლატორში სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური გააკეთებს ჩვენ მის მაქსიმუმს რათა ეს ადამიანები იქნან გამოყვანილი უკანონო პატიმრობიდან გვითხრეს რომ საბარაუდოთ мама ჩემი უნდა გათავისუფლეს და მამ ჩემი ძმა უნდა დარჩეს პატიმრობაზე ეს ის მოგვიტანეს რომ რუსი ოკუპანტიო სასტიკად არისო ნაცემი ყვაქსო გატეხილიო გვეუბნებიან მაგრამ ეს არც ერთი არ მჯერა იმიტომ რომ შეუძლებელია რუს ოკუპანტებს ჩემი ძმა არ ვიცი ამდენი რუსი ჯარისკაც ერთი კაცი როგორ დაესხმა დაესხა თავს და როგორც ემა რომ ისე რომ ყვარო გაუტეხა არ მჯერა ეს დაუჯერებელია ასე რომ ხვალ გავდივართ აქციაზე, შევკრიბავ ნათესავებს, შევკრიბავ შვილებს, ბავშვებს ყველას და იქვე დავდგები და გადავკეტავ გზას. ასე ცხოვრობ ხალხი იქით აქეთ გადმოდიან, რასაც უნდა ყველაფერს ყიდულობენ იქით მიავთ, აქეთ გადმოავთ, ჩვენ იმის უფლება არ გვაქვს, ვინც არის დაჭრილი ორი კაცი რომ გამოიყვანოს სახელმწიფოს ამის უფლება? იმი ძმა. მეს შვიდა, მეს абсолютно ждёт, я не знаю, что это. Я хочу, чтобы это сообщить мне, конечно.